მღვდელმთავრის მიერ მოსახლეობის მიმართ 2011 წლის ივნისიდან 2012 წლის ივლისამდე მათ მიერ ჩატარებული მუშაობის ანგარიშში კონკრეტულად ყველა იმ საქმიანობის ჩამონათვალი და შეთავაზებებია მითითებული რაც ხელისუფლებას ერთწლიანი მუშაობის პერიოდში შესთავაზეს ძირითადად ყურადღება სოფლის მხარდამჭერი პროგრამის გათვალისწინებულ სამუშაოებზე სათემო კავშირების შექმნასა და საქართველოს მთლიანობისათვის ბრძოლაში მონაწილე და დაღუპულთა ოჯახებისათვის ზამთრის პერიოდში ბუნებრივი აირის საფასურისაგან ნაწილობრივ გათავისუფლებაზე იქნა გამახვილებული. რომელიც წარმოადგენდა ერთი წლის განმავლობაში ერთ ბენეფიციარზე 117 ლარს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა ჩვენი შეთავაზება, რასაც მათი კონტრარგუმენტი იყო ასეთი, რომ გარდა საქართველოს მთლიანობისათვის დაღუპულები და მონაწილეებისათვის არის მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები. მე მოვეფერები ყველა ვეტერანს, მაგრამ საქართველოს მთლიანობისათვის ბრძოლებში მონაწილეები და დაღუპულთა ოჯახების უმრავლესობა არ იღებს ასაკობრივ პენსიას, ისინი იღებენ მხოლოდ 24 ლარს და ჩვენი შეთავაზებით ფაქტურად საშუალება იქნებოდა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანების პენსია და ასე თქვა შეღავათები გათანაბრებულიყო საქართველოს მთლიანობისათვის ბრძოლებში მონაწილეების ვეტერანების და დაღუპულთა ოჯახების შემოსავლებთან. კახაბერ ხლონტმა ასევე ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების მიერ სოფლებში წარდგენილ მაჟორიტარი დეპუტატების მუშაობის შედეგები შეაფასა და მათ მიერ განხორციელებულ საქმიანობაზე ისაუბრა. მე მათი მუშაობას შევაფასებ დადებითად, ყოველი ვარ მათი მუშაობით, საქმისადმი პასუხისგებლიანი დამოკიდებულებით, ენთუზიაზმით და მოწოდებით, რომ ყველა დღე ცდილობენ იმას, რომ მათი სოფლის პრობლემები, მათი სოფლის მოსახლეობის პრობლემები, მათი ამორჩევლის პრობლემები გამოიტანონ სამსჯავროზე და დახმარების ხელი გაუწოდოთ მათ გადაუწყვეტოთ შესაბამისად პრობლემებს, სოციალური იქნება იგი თუ სხვა ტიპის პრობლემები. ჩვენ ფრაქციის წევრები აქტიურად მონაწილეობთ საკრებულოს კომისიის საქმიანობაში და გადაწყვეტილებების მიღებამდე არაერთხელ შეგვიხსენებია ხელისუფლებისათვის პრიორიტეტული საკითხების ნუსხა. აცხადებს ქრისტიან დემოკრატების ლიდერი და განსახორციელებელ თუ განხორციელებულ საქმიანობაზე სასაუბროდ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და მასმედიასთან მუდმივი თანამშრომლობის პირობა სდებს.